გადაცემა ავტორბოლის სპონსორია ავტოტიუნინგი AM. ეს ავტორბოლაში ხილავთ. რა ხდება AM-ში და როგორ ტიუნინგს უკეთებენ ავტომობილებს. ექსპერიმენტი ავტორბოლაში. შეუძლია თუ არა ავტომობილს უზეთოდ ციარული. დღეს ავტორბოლაში წარმოგიდგენთ Audi S4-ს, რომელიც გამოდის 2005 წლიდან. Ერთი შემდეგ ჩვენ კვლავ AM-ში ვართ. როგორ ახარ ნიკა? კარგად შენ? მეც არ ამიშავს. და ვხედავ რაღაც ბევრი სიახლე გაქვთ. ესე ერთ-ერთი არის Volkswagen Passat-ი, რომელიც ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ავტომობილია. სხვათა შორის ჩემიც. და რა გაუკეთეთ? Passat-ს ეცემა გუყვანა ჯონას თომარმა და გთხოვა მისი ფერი შეგვეცვალა, არ აკმაყოფილებდა არსებული ფერი. აჰა, რა ფერი იყო? მობეზდა? თუ ფერი ერთი რომ მობეზდა და მეორე მეც არ მომეწონა სიმართლე გითხრათ, ფერი რაღაც გაურკვეველი ფერი იყო. ნაცრისფერი, ღია ნაცრისფერი, თუ მუქი ნაცრისფერი, აგერ შეგიძლიათ ნახოთ. კი. ჩვენ შევთავაზეთ შეღებვის მაგივრად, მანქანაზე გადაგვეკრა თეთრი ფერის ვინილი, თეთრი პრიალა ფერის. რაზეც დაგვთანხმდა ჩვენი სტუმარი და როგორც ხედავთ, გადავაკარეთ თეთრი პრიალა ვინილი. თვითონ ფერი წინას არ არჩეული არ ქონდა და თქვენ შესავაზეთ. კი ბატონო. და მე მგონი კარგიც გამოვიდა. თან მომეწონა შავი სახურავი, იმიტომ რომ შუშის სახურავი აქვს. პანორამული ჭერი და უკვე შავი მოხდა. ანუ ეგეც თქვენ შეთავაზეთ, ხო? კი, ეს გადავწყვიტეთ, რომ შეგვექნა პანორამული ჭერის ეფექტი მანქანაზე. ამიტომ სახურავს გადავაკარეთ შავი პრიალა ფერი, ძალიან ავტომობილს კი თეთრი პრიალა ფერი. საერთო ჯამში გამოვიდა ისე ვიზუალურად, რომ შეხედავთ თითქოს პანორამული სახურავი აქვს ავტომობილს, მაგრამ რეალურად ამ ავტომობილს ნახევარი სახურავი მართლა პანორამული აქვს. მისი დანამატიც კი ბატონო. და მოდი მაყურებელს ვუთხრათ, აი რამ ხელა პრობლემას ავაწყდებოდით, რომ სდომოდა მაგალითად ავტომობილის დაშლა და შეღება, ხო, აი დაშლა რამ ხელა პროცესი. რეალურად პრობლემა არავითარი არ არის ჩვენთან, ეგეც შესაძლებელია მთლიანი ავტომობილის შეღება, მაგრამ უფრო ხანგრძლივი პროცესია და უფრო ზვირადღირებული პროცესი, ელემენტარული იქიდან გამომდინარე, რომ თუ სრულად გვინდა მანქანის შეღება, ავტომობილის მოტორი უნდა ამოვიღოთ, სალონი დავშალოთ, მთლიანად უნდა ამოვიღოთ, ეგრეთ წოდებული ავტომობილის ჩონჩხი უნდა შევღებოთ. და რა თქმა უნდა, მე ვერაზოს როგორ დაუბრუნდება იგივე ფერს. თავიდან გადაღებოთ. კი ბატონო. ამ შემთხვევაში შეუძლია ააძროს ფირი 2-3 წლის მერე თუ ისე მობეზრდა. და მანქანა დაუბრუნდება ჩვენ. კი ბატონო, ამ შემთხვევაში 5 წლის მერეც თავისუფლად შეუძლია ფირი ააძროს და დაუბრუნოს თავის ფერს ავტომობილი. საღებავი რა მდგომარეობაში იქნება? საღებავი უფრო იმ მდგომარეობაში იქნება, როგორიცაც იყო გადაკრამდე. ანუ არც გახუნდება გადაკრის შემდეგ, აღარც დაიკაცრება, აღარც დაიკენჭება ტრასაზე სიარულისას. კიდე რა სიახლეები გაქვს? კიდე გვაქვს J-Classic ყავს, რომელშიც მუსიკას ვამონტაჟებთ, განახებთ მაგასაც. Land Cruiser 200 ყავს, მწვანე ფერის, რომელსაც შავი მატლ ფირს ვაკრავთ. J-Class ორკარიანი და თან კაბრიოლეტი. რას უკეთებთ?
მიშუეთ მოდელში, მიუხედავად მის პატარა სივრცისა, განვათავსეთ ხმის გამაძლიერებელი 5-არხიანი, 12-ინჩიანი საბუფერი და 4 ცალი კოაქსიალური დინამიკი. ეს ალბათ იმ დოჭირდება, რომ სხვა კაბრიოლეტი რომ გადახდი, მე მგონი მაგ დროს დაიკარგება ცოტა ხმა. ცოტა გაძლიერება დაჭირდება. მაგ მომენტზეც ვიმსჯელეთ და ამიტომ გადავწყვიტეთ 12-ინჩიანის დაყენება და არა 10-იანის. და საბარგული ხوار და პატარავდა. საბარგულში ფართი დაგვიპატარავდა, მაგრამ ძალიან უმნიშვნელოდ. ასე რომ საბარგული თავის ფუნქციონალობას ინარჩუნებს. კი ბატონო, შეიფუთება იგივე ტყავი თალკანტარით თუ? აუცილებლად ნატურალური ტყავით იქნება შეფუთული. კიდე Toyota ყავს LC200, მწვანე ფერის, რომელსაც უნდა გადავაკრათ შავი გლუვი ფირი. და მე მოსული ვიყავი წინაკვირას და იყო მწვანე ახალი შემოსული. ეხლა მოვიდი უკვე არის შავი ფერის. რამდენ ხანში აკეთებ, რამდენ დღეში ასრებთ? აი ჩვენ მაყურებელმა რომ იცოდეს. 6-7 სამუშაო დღე ჭირდება სრულად ავტომობილის შეფუთვას. კი, რომ შეფუთო 6-7 დღე საკმარისია. რატო შავი ფერი? ესეც მფლობელმა ერთია თუ თქვენ შეთავაზეთ? არა, ამ შემთხვევაში ჩვენმა სტუმარმა თვითონ გადაწყვიტა, თვითონ არჩია ფერი. ჩვენ ძალიან მოგვეწონა შავი მატოვი ფერის, შავი გლუვი ფერის Land Cruiser 200. და მითანხმებით ალბათ რომ ძალიან მოუხდა. კი, ნუ მწვანე ალბათ მობეზრდა, სწავლასაც ხედავს ჩვენი მაყურებელი, მწვანე მობეზრდა, გადააკრა შავი ფერის. კი ბატონო, ჩემის აზრითაც მწვანე Land Cruiser 200 შავი გლუვი ფერი ბევრად ჯობია. სიახლე კიდევ ჩვენთან Toyota LC200-ის გარდა ყავს Lexus-ი GX450, რომელიც ცირე ავარიაში მოყვა, დაზიანებული აქვს წინა მარცხენა მხარე და ასევე ყავს 2013 წლის მოდელი Toyota Land Cruiser Prado, რომელსაც უნდა შეუკეროთ სალონი, წუთზე უნდა დავასრულოთ უკვე ჩვენი სამუშაო და განახებთ მაგ სამუშაოსაც აუცილებლად. ანუ შემდეგ გადასემისთვის ჩვენი მაყურებელი ამ ყველაფერს ნახავს ალბათ. აუცილებლად. და დამტრეულიო ახსენე, მე ვიცი რომ სამღებრო გააქვთ და ღებავთ, მაგრამ აი დამტრეულს სათქადა აკეთებთ, ანუ განაახლებთ. კი ბატონო, არა მარტო სამღებრო, სათუნუქე სამუშაოებსაც ვაწარმოებთ ჩვენ. ჯერის ავტომობილი უნდა სათუნუქე სამუშაოები ჩაუტაროთ, შემდეგ უკვე სამღებრო. განახლებას რაც შეეხება, ჩვენ სტუმარზეა დამოკიდებული თუ ისურვებს იგი სალონის განახლებას. აა, შეიძლება სალონი ჯერ გარეგნულად, ჯერ დაზიანებებს მიუხედავად და შემდეგ ინტერიერი. კი ბატონო. კაი, ერთი კვირით მე დაგემშვიდობები. მადლობა. პატარა ექსკურსიისთვის და აუცილებლად სტუმრები. აა, სტუმრების წარმატებები. არ გადაარჩოთ. რეკლამის შემდეგ თქვენი ხლავთ. ექსპერიმენტი ავტორბოლაში. შეუძლია თუ არა ავტომობილს უზეთოთ ციარული. დღეს ავტორბოლაში წარმოგიდგენთ Audi S4-ს, რომელიც გამოდის 2005 წლიდან. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია ავტოტიუნინგი AM. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია ავტოტიუნინგი AM. კომპანია GRS International-მა წარმოადგინა ამერიკული კორპორაციის Maskell Product Corporation-ის ნანოტექნოლოგიური სეთის დანამატი, Maskell MT10. ჩვენი გადამღები ჯგუფი რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომს ესტუმრა, რომ გვენახა საკუთარი თვალით, თუ რას გულისხმობდა ექსპერიმენტი. პირველ რიგში ჩავასხით ავტომობილში მუსკულის სეთის დანამატი, რომელსაც გააჩნია შემდეგი უპირატესობები: ძრავს უკეთებს ნანოტექნოლოგიურ აპკს, რომელიც მკვეთრად ამცირებს ხახუნს, სიმხურვალეს, ცვეთას, ღდის ცხენის ძალებს და ძრავს უწყობს ხელს მუშაობაში. რით განსხვავდება ზეთის დანამატი სხვა დანამატებთან? რა უპირატესობები აქვს? მკვეთრად ამცირებს ხახუნს, ცვეთა ძრავში პრაქტიკულად აფიქსირდება, ზე ტემპერატურებს ქვევით წევს, ხმაური კლებულობს,
სახუნის შემცირების შედეგად გაწევა მანქანას ემატება. ამის ხარჯზე ასევე ხდება საწოლის ეკონომია დაახლოებით 12-15%-ამდე. აა ესე იგი ჩვენ ეს ჩავასხეთ ახლა. ზეთი არის იმ და დავამატეთ. ეს არის რამდენი 300 გრამი ხო ზოგადად? 237 გრამი, რომელიც დაახლოებით 6 ლიტრამდე ცენტრი მიყავს. 6 ლიტრამდე ჩავასხეთ და ახლა რას ვაკეთებთ? უნდა დავარქვათ რამდენიმე წრე. დიახ, 10-15 წუთი ძრავა უიმუშაოს, იმიტომ იმუშაოს. დიახ, ეს დანამატი სითხე არ შედის არც ერთ ზეთთან რეაქციაში, ხოლმე თვითონთან შედის რეაქციაში უკეთებს ნანოტექნოლოგიურ გაზს, აპს ეგრეთ წოდებულს. და სრულიად დასული არის ძრავა. და თან ახლა ავირჩიეთ Mercedes. რატომ აი დამაით Mercedes-ი? უფრო გამძლეა თუ არა აქ მშობრა? მაგაზე მნიშვნელობა არა აქვს. ყველაზე ხშირად გავრცელებული ბრენდი ავიღეთ. მერყეობა იყო Opel-სა და Mercedes-ს შორის ტაქსის ძღოლებზე თუნდაც კი. დიახ, ფიქრია გამომდინარე Garbine ყველაზე მეტი მაგათა. დიახ. და ყველაზე გამძლე როგორც წესი და ხშირად მოხმარებადი ბრენდი არის ეს Opel-ი და Mercedes-ი. და რამდენი უნდა რამდენიხანში ერთხელ ჩაიცხოს, აი ზეცოცხლიან მაგალითად 10000 უფრო თუ გარბენი აქ. მაგას თუ დავამატებთ ამ შემთხვევაში? ჩვენ ვეუნდებით რეკომენდირებას ვაზობთ 20000-ზე. და ვაზობთ 20000-ზე საქართველოს პირობებში, აქ არის უხარისხო საწვავი და ასევე მტრიანი ქალაქი არის. ტვერი ფილტრებში შეხცევადი არის, ახცევს ზრავში ხდება და ეს ნეგატიური პროცესები მიმდინარეობს. ანუ ესე იგი ჩვენ ეს რო ჩავამატოთ ზრავში, შეგვიძლია 20000-ზე არ გამოწოთ ზეთი? ზეთი ხდება ხოთ მატარებელი. მასალის MT-ათი მუსკული მედის ზრავთან და სრულიად ზეთი ხდება მატარებელი. ჩვენ ავტომობილი ვატარეთ 10-15 წუთი. შემდეგ ავტომობილიდან გამოუშვით ზეთი ბოლო წვეთამდე და გავაგრძელეთ ექსპერიმენტი. ავტომობილის ძრავს უნდა გაევლო და გაეძლო 50 კილომეტრი. ცეთ შეგრძნება არ მაგ ჯერო ზეთი არ არის შიგნით. აი უკვე მიჩვენა ზეთის. იქ აინთო. დი. სამეთ. გეუბნება რომ ზეთი არ არისო, მაგრამ დავაჯი ნელა ნელა ჩავგურდეთ. მე ხლა რამდენი კილომეტრი უნდა გავიარო? ნახოთ, რამდენსაც გავივით. ეხლა ძალიან არ დავწვირთ ამ მანქანას, უკვე მეწოდება. ეს ფრთხილად მინდა მოვეხმა, მაგრამ მაინც Mercedes-ია და რა ვიცი, მიდის ჩვეულებრივად არანაირი. მოზეთა ცენტრული ეს ექსტრემალური შეგრძნება არის. მე პირველად ვიარე ავტომობილით, რომელშიც გრამი ზეთი არესხა და 90%-ით ვიყავი დარწმუნებული, რომ ავტომობილის ძრავი დაზიანდებოდა. წარმოებლები პირდებიან, რომ ავტომობილის ძრავის გადახვის შემთხვევაში გარანტირებულად მივალთ უახლოეს სახელოსნომდე, რაც ღია ტესტმა დაგვიდასტურა. ჩვენ 50 კილომეტრი გავიარეთ უზეთოთ, ეს დაახლოებით 12 წრეა ავტოდრომზე და დავრწმუნდით ზეთის დანამატის ვარგისიანობაში. ანუ მეშა აი ხლა არის 49 და 900. მოდი 100 მეტრიც და ბარემ დავაფიქსირო თუ რეკორდია, რეკორდილებას, ხო? მე შეიძლება მე ავიღებ ჟურნალისტის ფუნქციას და თქვენ შეგეკითხებით კომენტარს. მე მოკლედ საფრთხოვანებული ვარ. რა ვიცი, არ ველოდი. მეტი რა უნდა ვთქვა, უზეთოთ პირველად ვიარე ცხოვრებაში წითელი ამინთო ზეთმა ეგრევე რო ჩამოვარეთ და მოვედი და გავიარეთ, დავსვეთ და მეტაშე. და 50 კილომეტრი. 50 კილომეტრი მანქანაში ახ სამი წვეთი ზეთი დავიარეთ ფაქტიურად. რა ვიცი. რაშიც გინდა ჩამიტვალონ, არ გინდა რეკლამაში გინდა, ფაქტია რომ Mercedes-მა ესე დაუფიქსირო. არ ვიცი, შეიძლება სხვა მანქანასაც გაევლო, მაგრამ ამ შემთხვევაში Mercedes-მა გაიარა. Mercedes-მა გაიარა 50 კილომეტრი. აი დაბისნა გამოწევას. დიდი მადლობა ერთ-ერთ მარშლა. დიდი მადლობა გაოგნებული ვარ და გაიხარეთ. ზო, ამას მე მგონი მთელი საქართველო გაიგებს.
MPC-ის მასკალის თანამაც ანალოგი არ გააჩნია და სახელი აქვს განთქმული როგორც უმაღლესი ხარისხის წარმოებელი კორპორაცია. MPC-ის მასკალი შეგიძლია შეიძინოთ ოფიციალურ სერვის ცენტრებში. Toyota, Nissan, Kia, Hyundai და თითქმის ყველა მსხვილ ავტოცენტრებში. Audi-ის პირველი ავტომობილი August Horch-მა შექმნა და კომპანიაც მალევე დააარსა. მანამდე Horch-ი Karl Benz-ის კომპანიაში მუშაობდა, სადაც თავისი ტექნიკური მონაცემების განხორციელების საშუალება არ ეძლეოდა. ხოლო საკუთარი საწარმოს შექმნის შემდეგ ყველა ოცნება რეალობად აქცია და მას ყველასათვის საყვარელი სახელი Audi უწოდა. მიყვარს Audi. მიყვარს, რა ვქნა. Audi S4. Ეს არის ყველაზე დედაქმული მანქანა. თავისი ხმით, თავისი ძალით, თავისი ძარით, თავისი ფუნქციებით. Audi S4-ის დიზაინი კლასიკურ სპორტულ სტილშია შესრულებული. იგი 4-კარიანი, 4-ადგილიანი სედანია. დიზაინი დახვეწილია და გემოვნებით არის შესრულებული. საერთო ჯამში ავტომობილი აგრესიულად და თან ელეგანტურად გამოიყურება. ხარისხი ფოთაშორს ძალიან მომწონს. ეს პლასტიკატი ჩვეულებრივი, აკაც ჩვეულებრივი შავი ჭერი, რაც ალბათ სერიულ ავტომობილებში გამოდის, მაგრამ სავარძლები ავით არის აღჭურვილი და საჭე. ჩანსის მოდელებში ალკანტარას იყენებდნენ თუ არა, მაგრამ უკვე თანამედროვე აუდებში უკვე საჭის რაღაცა ნაწილი მაინც არის ალკანტარით გაფორმებული. S4-ი გახლავთ კვადრო, 4-ვე წამყვანი თვლით. გზაზე კარგად გას, ზუსტად იმეორებს ტრაექტორიას და მოსახლეებში კარგად უჭირავს თავი. ეს დამახასიათებელი რომ ის ძალიან თავისუფლად შედის მოსახლეებში. იმიტომ რომ ეს არის კვადრო 4-4 და როდესაც 4-ვე წამყვანი აქვს ავტომობილს, სულ სხვანაირად ეჭდება ასფალტი. თუ მოსახლეებში ცოტა სიჩქარეს გადაამეტებთ, შეიძლება ცხვირი გაგექცეთ. ასე რომ მაღალ სიჩქარეზე დიდი პროფესიონალიზმია საჭირო. ერთადერთი მე რაც არ მომწონს არის ხელის მუხრუჭი, რომელიც ძალიან მოუხერხებელია, თუ არა საწეული დაანცნელია მის. Всё, დავით. Ну, нахот адგილიდან старт.
ზე არის გაკეთებული სპეციალურად Subaru-ებისთვის და Honda Civic-ებისთვის. აქ კიდევდება კიდევაც შემოსასვლელს ვინახე. როგორც ხედავთ, მას აქვს V-ტიპის 8 ცილინდრიანი ძრავი, 4200 კუბური სანტიმეტრი და 354 ცხენის ძალა. ფოთაშორის Audi ძალიან ბილია. ამ კლასის მოდელებთან შედარებით ეს არის S4. ან მოდელი A4 შეიძლება უფრო რბილი იყოს, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ რასაბურავები აყენია და როგორი სპორტული ამორტიზატორები ამ ავტომობილს, მაინც ძალიან რბილი მეჩვენება ეს მანქანა. ძალიან მაინტერესებს ფოლში, ნახა უძლებ გავიარე, რბილად გადავიდა. Толчи იქნება ეს მანქანა ძალიან საინტერესო და ამ ადგილზე აუცილებლად ამოვალ და кай რაღაც აღმოაჩინეთ აქ კირავდება Subaru-ები და Honda Civic-ები. Audi S4 და მისი სპორტული მაყუჩები. მოდი მოусმინოთ მის ხმას. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია ავტოტიუნინგი AEM.